საშობაო საღაძნო სირბილი. რას აკეთებ? გოგიმ შობა მოიპარა. ეს იმისთვის არის, რომ ძალიან არ დაგვერხეს უბრალოდ, თორე მაინც დაგვერხება, მაგრამ 5%. დიდი არაფერი შეიცვლება რა. Jesse, we gotta cook. Look. ეს ბეცია არის, რომ ძალიან არ დაგვერხეს. ზამთრის კარგი დღე არის დღეს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ ეს გავატაროთ სასიამოვნოდ და გვინდა რომ წლის ბოლო დამთავრდეს სასიამოვნო ტკივილით. ამიტომაც დღეს იქნება თბილისი მარათონი, ოღონდ სრული 42 კილომეტრი. ცალ-ცალკე ნარმენი გვაქვს ორივეს და ორივე ძალიან ცუდად ვიყავით და დღეს ერთად რო იქნებით, უფრო მომზადებულებიც ვართ რაღაცები. რა შოვი გოგი? I am gay. I like men. კოზინაყებს აკეთებენ. ჩურჩხელებს ავლებენ. გუშინ ვიყავი ოძელზე, ნახე რა ფუსფუსია ქალაქში. I don't wanna be a part of that. სად დაუვართ ბიჭო? ეს არის არბენი გზა რა თბილისის რო იცი. თბილისის მარათონის This is the best route ever. ამას მოგინიშნავთ მერე რა. მოკლედ 5K შესრულდა და გზადაგზა დაგაწევთ ხოლმე რაღაცა ფრაზებს, ხა რაღაც ხო უნდა გადავიღოთ. პირველი იყოს ეგეთი, რომ საუკეთესო მზადება რაღაცის დასაწყებად არის თვითონ დაწყება რა. და არა ბევრი ფიქრი და მზადება. გაგეგმვას, ჩაწერას, რაც გავაკეთებ, გარემოს წესრიგებას, ჩალაგებას, არაფერს აზრი არ გაქვს თუ არ დაიწყე. ეს არის მოჩვენებითი პროგრესი. მთავარი არის დეიწყო. ოდნავ არ უკავშირდება სირბილის თემას, მაგრამ დაახლოებით მაინც ცხოვრებისეულია რა. უნდა ადამიანმა ცხოვრებაში ეძებო ისეთი ადამიანები შენ გვერდზე, რომლებიც შენზე დიდ ოცნებებში არიან, შენზე მეტს გეგმავენ, რომ მათი გავლენით და მათი შემყურე შენც აგენთოს ეს ცეცხლი, რომ მეტი მოინდომო, მეტი გააკეთო. ჩვენი ბონგი. ჩვენი ბონგი. მოკლედ Approaching left turn. ნიშნებიდან გამოწვევები, რომელსაც თვალებში არ ჩავხედავთ, ხდება ჩვენი საზღვრები და ლიმიტები. და იმას რაც ჩავხედავთ, დავინახავთ უფრო მეტს. ცოტა ხანში გოქსი იქნება. მაგრამ მე მივხვდი მე. ცხოვრების აზრი ალბათ ჩემთვის არის კონტრასტების განცდაში, რომ რაღაც დაგაკლდა, მიიღე. დიდი ხანი გინდოდა, მერე მიაღწიე. გეტკინა, რავი, დაჯექი დაისვენე და თორსა ადამიანი ქმნის დიდ კონტრასტებს. უფრო მძაფრად განიცდი მერე ტკივილსაც, მაგრამ სამაგიეროდ სიამოვნებასაც. შესაძლებელია პოზიტიური იყოს ნეგატიურის გარეშე და სწორედ ამიტომ ახალი წლის დამდეგს დიდი პორმუა მოვთხარეთ. ბედნიერი ახალი წელი გვექნება? კი, ეხა მივალთ, ერთი დღე ცუდად ვიქნებით და აა ჩემი დრო დაჯექი. გოძინაყი სხვანაირად ტკბილი იქნება. კი. როცა უფრო დაიმსახურე. ეგაა რა, ანუ ხელოვნურად იხსნი დეფიციტს, რომ მერე ხელოვნურად შეავსო. ხო, სამწუხაროდ დღევანდელ გარემოებაში ეგრეა, ხელოვნურად გვიწევს. მინდა რომ გამოყო ჩვენი სპონსორი Haribo, რომელმაც დაგვეხმარა რომ გაგვიძლებინა ეს ურთულესი გამოწვევა. მართალია არ დავაფინანსებია ჟელიბონი, მაგრამ ბიჭებს დაგვეხმარა ეხა რაღაცა რა. ბიჭო, კი მახსოვდა რომ ძნელი იყო, მაგრამ რაში ძნელი თუ იყო არ მახსოვდა რა. საშინელი ტკივილი არის, ანუ ტკივილს ესეთი ხარისხები აქვს, რაღაცის მერე უბრალოდ ვეღარ ხსნი და კაი რა ესეთი არის, უნდა გააკეთო ხანდახან რომ გაიხსენო რამდენად რთულია და შეგიძლია უნდა გაიხსენო, გაკეთებული გვაქვს რო იცი, ხო? იზი რა. მაგრამ მაინც ძალიან ძნელია. აი ეს არის ელიტარული მარათონის სიჩქარე. როგორც ხედავთ, ალბათ რავი ერთი 8 კილომეტრს საათი. მაგრამ მთავარი არ გაჩერდე. მომენტი ხა სულ გავჩერდეთ და ბოლო 2 კილომეტრი ვიაროთ, თითქმის იგივე დრო გამოვა, მაგრამ ბიჭო, აი გაჩერების მუღამი არ მაქვს, რო გაჩერდები და სიარულს გააგრძელებ. ვეღარ ვიტყვი ვირბინეო, ვიტყვი დავამთავრეო და bare minimum-ის დედაც. This is called the lonely chapter. როდესაც უკვე ბოლოში ხარ. როცა ხედავ უკვე გვირგვინის ბოლოს სინათლეს, აი ეგ არის. ხო, ბოლო 100 მეტრი. იზი დღება თემები. ანუ ია, კაიფში ვარ. ვეღარაფერს ვერ ვგრძნობ, ანუ. კოზები ჟინაზე. კოზები ჟინაზე. პიზდეცი მაგ. მაგრამ კაი იყო და აი დასვენების ფასი რამე არის დაღლილი ხარ? არაფერი. ეხა შევჭამთ რამეს და we'll call it a day.. ბურგერ ლომებში ვართ ახლა და ბურგერ ლომის ბურგერი მაინდა-მაინც არ მიყვარს, თქვენ თვით ჩემით მოვედი რა. ბურგერ ლომს რაღაც ვაკლია ხოლმე. ე? აი ეს არის ღმერთების საჭმელი. ეს წვენი კიდე ღმერთების სასმელი. დაიმსახურა თუ არა მან ეს ბურგერი, ეგეთი კითხვა ისმის. დავიმსახურე? არა, კანი. აბა, ნახოთ. აი ეს მარტო ჩემმა მარჯვენა მუხლმა დაიმსახურა.